ჩვადგას ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი სახელოვნებო წრეების შემსწავლელ უფასო კურსებს აცხადებს დაინტერესებულებს შეგიძლიათ ადგილზე შეისწავლოთ ტიხრული მინანქარი, თექა, ქარგვა, ქსოვა და კიდევ რამდენიმე სხვა მიმართულებას დაეუფლოთ. უფრო ცვლად ამ პროექტის შესახებ ჩვენი სტუმრები გვესაუბრებიან. მე წარმოადგენ ჩვენ სტუმრებს ამ ცენტრის სიძულებით გადაადგილებული და განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირთა ინტეგრაციის სამსახურის უფროსი ფატი მულაძე. მოგესალმები ფატი. ქალბატონი ელისო გერაძე, პროექტის კოორდინატორი. მოგესალმებით ქალბატონი ელისე. ელისო და სალომე შენგელაია ერთ-ერთი პროექტის მონაწილე გახლავთ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. და თქვენგან დავიწყოთ, ქალბატონი ფატი, თუ შეიძლება, და ზოგადად ინიციატივის შესახებ. ეს არის მეორე ეტაპი, უკვე პირველი ეტაპი დასრულებული და ეს ნამუშევრები, რომელიც შეიქმნა უკვე, წარმოდგენილიც გვაქვს შუადღეში. რა იყო ყველაზე მთავარი მიზანი, როგორი იყო გამოხმაურება და უკვე ახალი ეტაპი, თქვათ, რა იქნება ამ ეტაპზე? გესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. სულ ცოტა შორიდან დავიწყებ და ვიწყირო სახელობო წრეების იდეა. ერთის მხრივ არაფერი თითქოს განსაკუთრებული არ არის, მაგრამ პროექტის უნიკალურობასთან ის, რომ პროექტი არის ინკლუზიური, მასში თანაბრად შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ, როგორც შეზღუდვის არ მქონე პირებმა, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა, განსაკუთრებული საჭიროების მოწყვლადმა ჯგუფებმა და ასე შემდეგ. ჩვენ ვიტყვით, რომ პრიორიტეტულები არიან, ასე ვთქვათ, რომელიმე ჯგუფი. პრინციპში სწორედ ამიტომ არის ინკლუზიური. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეგვიძლია, ასე ვთქვათ, უმასპინძლოს მონაწილეებს, ეტლით მოსარგებლებს, ცენტრის გარემო სრულად არის ადაპტირებული შესაძლებული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის და პროექტშიც პრინციპში ინიციატივა წამოვიდა იმის გამო, რომ ჩვენი დეპარტამენტი აქტიურად მუშაობდა 2016 წლის მანძილზე მოწყვლა ჯგუფებთან და განსაკუთრებით შესაძლებული შესაძლებლობის მქონე პირებთან და მათთვის, ასე ვთქვათ, სახელოვნებო წრეების სრულფასოვნად შესწავლის მსურველები იყვნენ. და ეს არ არის მხოლოდ სახელოვნებო წრეები, ეს არის მათთვის სოციალური გარემო, სადაც მათ შეუძლიათ, რომ საზოგადოებაში ინტეგრაცია მოახერხონ და მოახდინონ, ასევე შეისწავლონ ახალი უნარჩვევები და თუნდაც ეს მათი სამაულო დასაქმებისთვის იყოს რაღაცა მცირედი დასაწყისი. ეს შესწავლა კურსების მათ აძლევს შემდეგ საშუალებას, რომ ღია ბაზარზე თუ კი შეიძლება, რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, ხელსაქმით გავიდნენ, ჩვენ ხელი შეუწყოთ იმ ეტაპამდე, სადამდე ცენტრს აქვს ამის პასუხისმგებლობა. როგორი იყო ინტერესი აქამდე? აი, პირველი ეტაპი, როდესაც გამოცხადდა, როგორც წეღან თქვით, სანამ შემოვიდოდით პირდაპირ ეთერში, ერთგვარი სატესტო პროგრამა იყო, ნუ როგორი იქნებოდა, თქვათ, გამოხმაურება? როგორ ჩაიარა ამ სწავლების კურსმა და როგორი იყო გამოხმაურება მსურველების მხრიდან? გამოხმაურება პრინციპში საკმაოდ აქტიური იყო მონაწილეთა ინტერესი. ჩვენ პირველ ეტაპზე თავი შევიკავეთ დიდი ჯგუფების მიღებისაგან. ამას პრინციპში ჩვენი გარემოც არ ითვალისწინებს, რომ ეს იყოს ძალიან დიდი სასწავლო გარემო, არის მცირე ჯგუფებისათვის. რამდენი ადამიანია? ამის შესახებ ელისო მოგვიანებით ისაუბრებს, იმიტომ რომ არის მხოლოდ ერთი მასწავლებელი, რომელსაც შეუძლია რომ ჯგუფებთან იმუშაოს. შესაბამისად დღეები და ეს აქტივობები გადანაწილებული გვაქვს ისე, რომ ერთ ადამიანს შეეძლოს თითოეულ ჯგუფთან მუშაობა. როგორც უკვე თქვით, ეს იყო ნოემბერში და დეკემბერში საპილოტო ეტაპი. თვით რომ საინტერესო იყო, განსაკუთრებით ჩამოთვლილი სახელობო წრეებიდან მოწონება მინანქარმა და თექამ დაიმსახურა და პრინციპში ჩვენ ესეც ველოდით. რაღაც გვაქვს წარმოგენილია ნამუშევრები, რომელიც უკვე პროექტის ბენეფიციარებმა მოახერხეს, რომ დაემზადებინათ ამ ორი თვის მანძილზე და დანარჩენ დეტალებთან დაკავშირებით ალბათ საინტერესო იქნება. კეთილი, ქალბატონი ელისო, ისაუბროთ, ფიქრობ უფრო კონკრეტულად ამ საკითხებზე. ქალბატონი ელისო, მიმართულებები, რასაც შეძლებენ, რომ შეისწავლონ და წაღა როგორც თქვით, უკვე თქვათ, ჯგუფში რამდენ ადამიანს შეუძლია რომ იმუშაოს? ძირითადი მიმართულებები, როგორც უკვე ვთქვით, არის მინანქარი, თექა, ქსოვა და ქარგვა. ქარგვას ვასწავლით ჯურებით, შეიძლება ჯრული ნაქარგობა. ამ ეტაპზე არა გვაქვს წარმოდგენილი. პირველ ეტაპზე არ ყავდა დიდი მოთხოვნა, არ იყო ამ მიმართულებით. სამაგიეროდ დიდი აქტივობა იყო მინანქრის მიმართულებით. როგორც აღნიშნეს, ჩვენ არა გვაქვს დიდი გარემო, სადაც ბევრი ბენეფიციარი შეძლებდა ერთად მუშაობის საშუალებას. მინანქარზე შეგვიძლია მხოლოდ 6 ბავშვი. კი, საახალწლოდ მზადეთ. იმუშაონ. თექაზე 4-5 ადამიანი შეიძლება დასაქმდეს ჩვენ სივრცეში. ქსოვაზე არა გვაქვს შეზღუდვა. ასაკი აქ განისაზღვრება 12-დან 29 წლამდე, ესე ქონდა პირველ სატესტო ვარიანტში, მაგრამ ჩვენ შეიძლება შევცვალოთ ქარგვის და ქსოვის შემთხვევაში, ცოტა დავწიოთ პატარა გოგოების ინტერესით, ძალიან დიდი იყო. ალბათ 10 წლიდან შეძლებენ ამას თავისუფლად. მინანქარს რაც შეიძლება, ალბათ 12 წელი ცოტა პატარა ასაკი იყო და 14 წლიდან მივიღებთ ბენეფიციარებს.
ეხა გვექნება მეორე მიღება, ოშაბათს გეგმავთ ღია კარის დღეს, 5 საათზე იქნება, ნამუშევრების გამოფენაც იქნება. Მოვახდენთ ძველი ვენეფიციარების დაჯილდოებას, გადაცემთ სერტიფიკატებს, ვინც წარმატებით გაიარა პროგრამა. Მათ უკვე დამოუკიდებლად შეუძლიათ იმუშაონ, ვინც ეს კურსი გაიარა. Კი, ჩვენი მიზანიც ეს იყო, რომ ამ ორი თვის განმავლობაში მათ მძიანად შეესწავლათ ის ტექნოლოგიური ხაზი, რაც ამ ნამუშევრის სრული სახით დაასრულებულ კონდიციამ მიყვანას ჭირდება. შესაბამისად, მათ შეუძლიათ როგორც მინანქა ისევე თექაზე შექმნან სხვადასხვა ზანაწარმი. Უკვე დანარჩენი მათ ფანტაზიაზე და მოქნილობაზე არის დამოკიდებული. Თვითონ მასალები, აი ჩვენ თქვით რომ ეს ყველაფერი შეუძლიათ მათ ისწავლონ უსასყიდლოდ. ეს ძალიან დიდი დახმარება აკონებდებია, მაგრამ აი ეს ყველაფერი მაგალითად ამ შემთხვევაში მინანქარი ძვირფას მეტალში მუშავდება, ხო ეს არის როგორ ქრო და ვერცხლი. საინტერესოა თქო მასალების თვითონ იზენენ ეს ადამიანები. Არა, ამ ეტაპზე ჩვენ თავაზობთ მასალას, რადგან ძვირფასი ლითონზე როგორც მენახსენეთ, მაგრამ შესაძლებელი არის პილენზეც დამზადდეს მინანქარი, სწავლის ხო და პირველი გამოცდილებებს გადიან სპილენზე, თუმცა აქ მეტალი ცოტა სხვა ფერი არის ვიდრე ვერცხლი და კი, ფერთან მუშაობის დროს ცოტა თავისებური სპეციფიკა აქვს, აქედან გამომდინარე მე ჩემი სურვილი იყო და ცენტრიც დიდი მხარდაჭერა იმაში, რომ შეძლებოდათ როგორც ვერცხლზე, ისევე სპილენზე ნამუშევრის დამზადება, იმისთვის რომ შეიძლება ფერი როგორ მიჟღამდება ვერცხლზე და როგორც სპილენზე, სხვადასხვა ეფექტები აქვს. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, მე მგონი ძალიან წარმატებულად გამოგვივიდა, ინტერესიც საკმაოდ კარგი იყო და ყველა ცდილობდა, რომ უფრო მეტი დრო დაეთმოთ მინანქრისთვის, მოდიოდნენ უფრო ადრე და მეორე ჯგუფთან ერთადაც რჩებოდნენ. შესაბამისად, და შეიძლება შეხვდეს შემოსავლის წყარო იყოს მათ ეს, თქვათ, გააგრძელონ საქმიანობა, საქმიანობა. კი, შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა. ეს საბაზისო ცოდნა იმდენად დაეხმარებათ, რომ შეძლონ დამოუკიდებელი მუშაობა, თუმცა თუ რაღაც სურვილი ექნებათ კიდე რაღაც ცოდნის გაღმავების, არის სხვადასხვა საშუალებები, მაგალითად შეუძლიათ პროფესიულ კოლეჯებს მიმართონ, სადაც უფრო გრძელვადიანი კურსები არის და იმაღლონ თქვათ კვალიფიკაცია, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც გამოცდილება და პრაქტიკული მუშაობიდან მოდის, რაც რა ვიცი, ალბათ თვითონაც შეუძლეს დაინტერესების შემთხვევაში შეუწყონ თავიანთ თავს ხელი და რაღაც ესეთი ექსპერიმენტები ჩაატარა. აი ნოემბერი, დეკემბრის ამ თვეების მონაწილი არის სალომე, რომელიც ჩვენთანაც არის სტუდიაში და მე მინდა სალომეს კითხო უშუალოდ, რა ისწავლა, რომელი მიმართულებით, რომელ მიმართულებას დაეუფლა სალომე და თვითონ ინტერესი როგორი იყო, თქვა და როგორ წეგანმოვიდი ჩვენ და მე მკითხე კომპტონენ ისე თუ არის საშუალება, რომ შეგეძლოთ დამოუკიდებლად გააგრძელოთ. შეგიძლიათ თუ არა უყეროთ დამოუკიდებლად იმუშაო იმ მიმართულებაზე, რომელიც შეიძლება. ხო, მე ტიხრომინანქარზე ვიყავი. აქარის წარმოდგენილი ნამუშევარი. ჩემი ორი ნამუშევარია, როგორც სპილენზე, ასევე ვერცხლზე. ბავშვობიდან დიდი დაინტერესება მქონდა ტიხრომინანქარსთან დაკავშირებით, თუმცა მხოლოდ ახალხან მოახერხე, რადგან ეს ძირად ღირებული სიამოვნებაა, ასე ვთქვათ, ეს უფასო კურსები იყო და შევძალი რომ სულიყავი, უფასოდ როდესაც გთავაზობენ მსგავს რაღაცას, უფრო გიღმავდება ინტერესი და სწორედ ასე იყო ჩემ შემთხვევაში. თავიდან დავიწყე სპილენზე მუშაობა, ეს რაღაცა გამოცდილებასავით იყო. შემდეგ ვერცხლზე გადავედით და ვფიქრობ, საკმარისად შევიძინე გამოცდილება და ასევე მინდა, რა თქმა უნდა, ვფიქრობ, გავაგრძელო მუშაობა ამ ხრივ, უფრო მეტად გავიღმეო ცოდნა ამ საკითხებში და საუბარი რომელი აქვს შენი ნამუშევარი, იქნებ გითხრა და მე ვაგებინე. შენი ნამუშევარი აი ქით ვერცხლზე ვიჭირო, დისპერტი ეს არის ხო? და ის საფლავის და წინ ეს ოვალურიდან სტაფილის. ხო, აი ეს. არა, ის კვერტი. ხო, ეს არის პირველი ნამუშევარი. ეს პირველი ნამუშევარი. ის სპილენზე როგორც უკვე თქვა, ეს პირველი ნამუშევარი და ეს უკვე ვერცხლში. სალომე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან კარგად ხატავს და ეთყობა ამ ნამუშევრებს. თვითონ თავისი ხელით შექმნილი ესკიზი არის. და ძალიან ლამაზი ფერები შეურჩევია. განსაკუთრებით ვერცხლის ნამუშევარში პასტელური ფერები. ეს წეგან თქვი რომ კიდე გააგრძელო, ხო, ამ მიმართულებით უფრო მეტად შეისწავლო და მე უკვე
Еще удивляет, могу мартан башо дахал как-то взяран ли центр с фейсбуксе, еще лега, месседжи чем твоящий ше удлят миути то нормально ми мартуле ба интересет там ше сабам се че удлят мовидне норшабат хија каристрезе и кад чаминишнал птуленем сурвале пешнебе саше удлят хави да визгуе туки агти ди апликанта ди дира одено ба икнеба ам проектис как зеле ба иге гбе батклис болонде ту ар ар мухехта да ушат ортуяни проект ортуяния да ортуяния
Чейзе, барон, когда интересовал меня, я уже год сменил карьеру, я ведь чекаю, когда ты на этот ход Раути, пикра, да, интересно, им дает магали, а чем скупширо, сурвили, а чем твоеши, албат, ойла, чем ганса, аксо, рагат, как делал сам хри. Талин, иди, мать, оба меня, китхат, мать, зане, бисте, смей, да, сасрули, скин, каутан, фатис, мень, да, китха, ушел, кони департамент, ищи, сахаб, газда, проект, иса, рами, мартуле, бебит, муша, обстам, колозем, тавари, да, тунда, цайц, лис, колозе, нишнова, никони, себе, бюро, мальчик, как медика, каутан. Талин, иди, мать, оба, оба, мать, там, сашуале, ба, прецептит, сурули, конда, кот, хаори, да, ситрит, чем департамент, и, мугах, сане, тавши, муша, Кирилл, в принципе, пола проекты у коэффициента из арабского департамента и центра, сукоэффициент мимартулеба до политика, арам пола проекты разхорцел до бачуэн центра, если сазов хуло банек обидан датца були там тара були цена тез цахело бы трабидан, и вот инклюзиуры максимал ротстил тромес мимартулеба са арга абстед, цели заново бы штаг жмили кнеба масштабы спортивные организации, а себе культуры сада, нас социальные, скотцы набирали, сейчас мы могли были кампании, прежде всего лазе, а хлорат модиста в твоем интересе, когда мы были на фест, когда вы сарки проходит поисались, артишоки театры, социальные театры, сада стоит от инклюзивных театров, в принципе, уже давно бит, а когда забит далиен далиен малец, армодгене нас кот тавиент наш ром, срамели цикнеба, в принципе, мам гоним საქართველოში პირველი, როცა სხეული ზენით, სხვადასხვა შეზღუდული შეზღუდების და არაშეზღუდული სამქონე ადამიანები ერთად აჩვენებენ საზოგადოებას თავის ნამუშევარს. დიდი სეუნებით მოგიწყობთ, თებერვლის თვეშია, ზუსტი რიცხვი ჯერ არ გვაქვს დაზუსტებული და დიდი სურვილი გვაქვს, პრინციპში ყველაზე ახლოს ეს ღონისძიება გვაქვს თებერვლის თვეში. სიამოვნებით, ჩვენ ყოველთვის ვაშუქებთ ხოლმე თქვენს ღონისძიებებს და იმ პროექტებს, რომლებიც ქვეყნისთვის მოქალაქეების არის მნიშვნელოვანი და საინტერესო. Და თქვენ უნდა გამოყოფთ ამისთვის ეს დროს, დაგემშვიდობებით კეთილი სრულებით. ჩვენ მაყურებელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდნენ ქალბატონი ფატი მომლაძე, ქალბატონი ელისო გერაძე და სალომე შენგელაია. Დიდი მადლობა, ნახვამდის, შეუძლეს კი მაგრძელებს, კიდევ ერთი თემა გვერდის წინ, დეადგებულაძე შემოგვერდება სტუდიაში მინიატურული ტექნიკით შექმნილი ნამუშევრებით.